რა ხდება? მამა, ჩვენ გვეგონა რომ გეძინა. როგორ უნდა დავიძინო ეს ოთახში ორ წყობილის ქურდები დადიან. შეიძლება დრაკონის ზღაპრებს ვუყუროთ. ო, შეიძლება, რატომაც არა. რომელია ტელევიზორის პულტი? საყვარელო, მგონი გარაჟის კარი გააღე. ვიცი, შეგნებულად გავაღე. თუ რა სონია? ხო, ოჯახ. ადრე დისტანციური მართვის პულტი არ არსებობდა. ოდოილებს უნივერსალური პულტი აქვთ. ყველაფერს ერგება. ასეთი პულტი ცხოვრებას უადვილებს, შენნაირ მოხუცებს. ოდოილები ძალიან მაგრები არიან. ხიდის ძალს თუ როდის დაამთავრებთ? არ ვიცი. მამას კითხე. რა უნდა მკითხოს? როგორ ფიქრობ, როდისმე დაამთავრებ ხის სახლის აშენებას? ხო, მამა. უკვე ორი თვეა გვპირდები დავამთავრებო. ვიცი. მე ძალიან მინდა, მაგრამ ბევრი სამუშაო მაქვს. მალე მოვრჩები და სახლსაც ავაშენებ. პირდებით. ცოტაც მოიწმინეთ. შეხედე, სანდესი იხს ეჭიდავება. არა, ეჭიდავება არ არის. ამას 10 და 30 წლის მერე გაიგებთ. შენ 10, შენ კი 30 წლის მერე. მაიკლ, რა? დღეს აუზე ხომ მოხვალ? აუზე? აუცილებელია. ხო. გეხუმრი, აუცილებლად მოვალ. კარგი? კარგი, მიყვარხარ მაიკლ. ყოველთვის მიყვარები. მისტერ ნიუმენ. კევინ ოდოილ, ყოველთვის მიხარია შენი დანახვა. როგორი მაგნიტოფონი აქვს მაგ ლურჯ ჯაბახანას? იცი, არ დავინტერესებულ ვარ კევინ. მამაჩემს ბოსის აუდიო სისტემა აქვს. ანუ მამაშენის მაგნიტოფონი არ ვარგა? რა სამწუხაროა. არა, ეგ არ მithქვამს. მამაშენის მაგნიტოფონი არ ვარგა. მიდი, გადაიხადე და წადი. დილამშვიდობისა, მისტერ ნიუმენ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მისტერ ნიუმენ. გამარჯობა. დილამშვიდობისა, მისტერ ნიუმენ. გამარჯობა. დილამშვიდობისა, მისტერ ნიუმენ. დილამშვიდობისა, მისტერ ნიუმენ. ღმერთო ჩემო ელის, სასოფლში საათნახევარი დავკარგე. კრება როდის იწყება? უკვე დაიწყო. რა? შეიძლება ტუალეტში გავიდე. წადი ტუალეტში. ხომ გითხარი რომ ჩემი ნებართვა არ ჭირდება. საინტერესო ის არის პრინცო ჰაბიბურ, რომ მანჰეტენის მშენებლობის კოდექსის თანახმად, მაიკლ, დაგვიანებისთვის ბოდიში ხდით ვერ. ვიღაც იდიოტს ჩემი მანქანის ადგილზე წითელი ლამბორგინი გაუჩერებია. წითელი ლამბორგინით პრინცი ჰაბიბუ დადის. წითელი ლამბორგინი ვთქვი, ლურჯი ფერარი უნდა მეთქვა. ეს თქვენი პარტნიორია? მაიკლი ჩემი თანაშემწეა, ერთ-ერთი საუკეთესო ახალგაზრდა არქიტექტორია. გმადლობ. მის უდიდებულესობას ჩვენი დიზაინერული კონცეფცია წარმოუდგენია. სიამოვნებით. პრინცო ჰაბიბი. ჰაბიბუ. პრინცი ჰაბიბუ. ჰაბიბუ. მეგონა ასე ვთქვი. როდესაც მისტერ ემერმა ამიხსნა თუ რა ტიპის ადამიანი ხართ, მივხვდი, რომ ავაყვავთ თქვენი ორიგინალური ხედვით და გადავწყვიტე ბანალურობა შემეცვალა ორიგინალურობით და ელეგანტურობით. მაშ ასე. ეს გახლავთ თქვენი რესტორანი. მაგრამ ბარი სად არის? ბარი? აი ეს არის ბარი. ხოლო ჩანჩქერი ბარი გაადიდეთ. კარგი. შეგვიძლია ატრიუმი ცოტა დავაპატაროთ. ატრიუმი არ გვინდა. გააკეთეთ გრძელი ბარი პრინც ჰაბიბუსთვის. მართლა? კიდევ გეფხანებათ? საკმარისია. და იატაკში დრენაჟი გააკეთეთ სრელი მაისურების კონკურსისთვის. ალბათ ხუმრობთ, არა? ჩამოწუწული წყალი სადმე ხომ უნდა გავიდეს. მოდი ატრიუმი ავიღოთ, გავაკეთოთ ახალი ხრელი და ეს ის თქვენი დრენაჟი. მართლა. ძალიან მომწონს, უბრალოდ გენიალურია. ხო, როგორც ხვდები, გინდათ რომ არაბული ბორდელი გავაკეთო. როგორ ბედავ? ბორდელს როგორ ადერებ პრინც ჰაბიბუს რესტორან ბიკინებს. ეს იდეა ბორდელს არ უკავშირდება, მაიკ. პირიქით დამშვედეთ. თქვენი შეურაცხყოფა არც მიფიქრია პრინცო ჰაბიდა ჰაბიდა. ჰაბაბა ჰაბიბუ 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 ჰაბაბაბა. საღი ჭირეზინია პრინცი ჰაბიბუ, საღი ჭირეზინი არ არის პრინცო ჰაბიბუ. ყველაფერს მოვაგვარებ პირადად მე მოვაგვარებ. ჯანამერე ეს ოფისი გისმენთ? იმედია ადრინული შექმნას დიდი დრო არ მოანდომენ, მაიკ. მთელი ივნისი მუშაობისაა. ხედავ იმ ავტოსადგომს 56 ქუჩაზე. დიახ. ვაცუჰიტას უნდა რომ დაანგრიოს და მდიდრული სასტუმრო ააშენოს. შეკვეთა მოგცათ? ჯერ არა. თავდებრივად სავარაუდო პროექტი მჭირდება. დაგაინტერესა? რა თქმა უნდა, 4 ივლისს ბავშვებთან ერთად ვიზეიმებ და მერე დაუყოვნებლივ დავიწყებ. შესანიშნავია. კარგ დასვენებას გისურვებ ბავშვებთან ერთად. ამ საქმეს სპარტ მივცემ. არა, არა, რას ამბობთ? სამი დღე ვერ მოიცდიან. იაპონელებს ლოდინი არ შეუძლიათ, თევზსაც კი უმად ჭამენ. ვეცდები ცოლი დავითანხმო. კარგი, ამ საღამოს ბარში შევხვდებით, პრინცი ჰაბადაბიც მოვა, ხო, მაგრამ ჩემ შვილს დღეს სურვაში შეჯიბრება აქვს და უნდა რომ ტყუილად ვლაპარაკებით. შევთანხმდით. მიდი ბენ, მიდი. ეს ჩემი ბიჭია, ჩემი ბიჭია, ყოჩაღ შვილო. შენ მამაჩემი არა ხარ. საიდან იცი? რა? ნუ გეშინია გეხუმრე. მართლა ეს არის მამაჩემი. ყოჩაღ მაგარი ხარ. მიდი, მიდი, ყოჩაღ ბენ. კარგია, კარგი. გილოცავ, ძალიან კარგი იყო. შენ რა დელფინი ხარ? შესანიშნავი იყო. ახლა მოხვედი მამა, დაგინახე. როგორც ახლა მოვედი, საიდან მოიტანე? გიყურებდი. იქ ჩახტი და აქ მოსურდი. აბა თქვი რა სტილით ცურავდა მამა? ამ სტილს მოკეტე ჰქვია. კარგი ისაა, რომ მამამ დაგინახა ფინიშთან როგორ მოხვედი. მამას არ დაუნახავს ფინიშთან რომ მოვედი. ამ დროს რატომღაც პინ ვუს ელაპარაკებოდა. რატომ ელაპარაკებოდი? ბიჭი ირჩობოდა და ხომ არ მიმატოვებდი? ჩემს აუზში არავინ დაირჩობა. გამარჯობა, მე ბილ ჰერლი ვარ, ბენის მწვრთნელი, თქვენ ალბათ მისი მამა ხართ. მაიკ სპიდო, ბოდიში, მაიკლ ნიუმენი. ბიგ ბენ აშკარა პროგრესი გაქვს. დაიმახსოვრე, მარჯვენა ხელი, თავი მარცხნივ, მარცხენა ხელი, თავი. მარჯვნივ. ვიცი, უბრალოდ ბოლოს დამოვიწყდა. არა უშავს, მალე დავსტარდები და ხალხს ნამდვილი დელფინი ეგონები. მართლა? ხო. ახლა ვიტირებ. ისმენთ? მისტერ ემერ? ბენ, ძვირფასო, ნელა ჭამე. ეს ხომ შეჯიბრება არ არის უკვე მეორე ულუფას ჭამ ხუთ წუთში. უფრო და უფრო მეტ ჭამს. ავტომატივითაა. ნუთუ ყოველთვის მშიერია. არა, უბრალოდ იმას აკეთებს, რასაც მამამისი კი ნაღამ გავგიჟდი. მაიკლის საქციელი ამ ბოლო დროს ჯანმრთელობისათვის საზიანოა, თავს გაინადგურებს. ორიგინალურ შენობაზე ვლაპარაკობთ არა? ვერთო ჩემ, გული ამისკდა. მამა, კიდევ რამდენ ხანს იცოცხლებ? ერთი წუთით. ერთი წუთი? მამა ერთ წუთში მოკვდება. არა ძვირფასო, არა დამემშვიდდი, არ კვდები. 200 წელი ვიცოცხლებ. საკმარისი იქნება? დამპირძი. პირდები, გეფიცები. მოდი ჩემთან. ბიჭო რებაო, აქ ქალები და ბავშვები არიან. პატივი იცით უზღრდელებო. სახლში წედი და ტელევიზორს უყურე, ბებერო. აღარ გაბედოთ აფეთქება. გაიგეთ? ბენჯამინ. რა მიჭირავს? მონეტა. ბებია ნაგინის ჭამას მიგზავნს, რადგან დიაბეტი მაქვს. მართალია. მაგრამ არ მსაყოდურებს, როდესაც გემრიელ მონეტას ვჭამ. მიყურეთ? აბა, სწრაფად დაითვალეთ სამამდე, რადგან საშინელი გემო აქვს. ერთი. ორი, სამი. შენ რა მასირებ? ჯერ მამაშენივით ჭამდი, ახლა კი მამაშენივით ლაპარაკობ. ბენ, ეგ სიტყვა აღარ გაიმეორო. ბოდიში ბებია. ბაბუ, ეგ როგორ გააკეთე? კარგი ილუზიონისტი თავის საიდუმლოს არასდროს ამხელს. მამა შენსაც უნდოდა ამ საიდუმლოს გაგება, შენ ხელა რომ იყო. ხომ ასეა შვილო? მაიკლ, ვის ელაპარაკები? ჩემს უფროსს ველაპარაკები დედა დამშვიდდი. ხო და უთხარი თავი დაგანებოს. შენი ოჯახი აქ არის, შენ კიდე ისევ საქმეს აკეთებ, გეყოფა. დედაჩემმა მოგიკითხა. ეს დიდი კაცი გყავს არა, სულ მობილურზე ლაპარაკობს. დიდი კაცია. კარგი, დაიძინეთ. გმადლობთ მისტერ ემერ. კარგი, ღამე მშვიდობისა. დაამთავრე? ახლა შეგვიძლია დავისვენოთ. აბა დიახ. გამოფხიზლდი ბებერო. გახვოცავთ. ჟანდაბა. გირჩევნია თავს უშველოდ. სკოლაში მამაშოს სცემდი, ახლა შენი ჯერია. არ მიყვარს ეს კაცი. ძილინებისა კოვბოებო. ხელები მაღლა, პოკაჰონტას. არა, წადი დაწექი სწრაფად. პოკაჰონტასმა უნდა დაისვენოს, მორჩა. ავად ხომ არა ხარ შერიფო? ავადმყოფობის დრო არ მაქვს, დოკუმენტურ ფილმს უნდა ვუყურო აზიის არქიტექტურაზე. ხანდახან უნდა დაისვენო საყვარელო, თორემ ტყეში ცხოველებიც დაგცინებენ, თუ უქმეებზე კარვის გაშლას ვეღარ შეძლებ. ხო. დამავიწყდა მეთქვა. ბუნებაში დასვენების გადადება მოგვიწევს. ემერმა ახალი პროექტი მომცა, სამშაბათისთვის მზად უნდა მქონდეს, თორემ სხვას მისცემენ. ბავშვები მთელი წელი ამ დღეზე ოცნებობდნენ. მგონი არ ვიცი. რაც არ უნდა გავაკეთო, ვინმე ყოველთვის უკმაყოფილო რჩება. იქნებ დროა მიხვდე, ვინ არ უნდა დაგრჩეს უკმაყოფილო. საყვარელო, არ ვსვამ ქალებში არ დავდივარ, არ ვთამაშობ თავს, არ ვზოგავ რომ ჩემმა ოჯახმა ისე იცხოვროს ბავშვობაში რომ ვოცნებობდი, სწორედ ამიტომ უნდა ვუყურო ამ წყეულ ფილმს, ასე რომ დამშვიდდი ძვირფასო. გესმის? დამშვიდდი. ეს გამაყდა. როდის დადგება ის დღე რომ დავისვენო? ჟანდაბა. ოდოილებს უნივერსალური პულტი ჰქონიათ. ასეთი პულტი ჩვენ გვჭირდება. მომბეზრდა. გარაჟის კარი გაგიღო? ხო. დაკეტილია? დაკეტილია? ღია. საძინებელი აბაზანა და სხვა. გამარჯობა. თქვენთან იყიდება უნივერსალური პულტი. აბაზანის ფარდისთვის თუ ხალიჩისთვის, ტელევიზორისთვის? არა, არა მგონია. ზეწრისთვის არ გინდათ? ზეწრის პულტიც გაქვთ? მაპატიეთ, მაგრამ აქ არ ვმუშაობ, მეგობრებს ველოდები. ხუმრობთ? დიახ, მეგობრები არ მყავს. იქნებით ჩემი მეგობარი. მერთა ჩემო. საწოლი, საწოლი. საწოლი, აბაზანა, აბაზანა, საწოლი. როგორ დავიღალე ამ ცხოვრებით? სამყაროს მიღმა. მაპატიეთ, დაუკითხევად რომ შემოვედი. უნივერსალური პულტი ხომ არ გაქვთ? კარტოფილი ფრის უსიამოვნო სუნი მცემს. მადლა ჩემგან. იცით, ფასტფუდი სიცოცხლეს ამოკლებს. ხო, ეგ მესმენია, ისეთი ცხოვრება მაქვს. სიკვდილი იქნებ უკეთესი იყოს. თქვენ უნივერსალური პულტი გჭირდებათ? დიახ, ერთი პულტი, რომელიც ცხოვრებას შემისულუქებს, გამიიოლებს და რომელიც რთულად მოსახმარი არ იქნება. იცით, ამას არ უნდა ვაკეთებდე, მაგრამ კარგი ბიჭი ჩემ ხარ. როგორც იქნა ვიღაცამ შენიშნა. მადლობთ. ახლახანს მივიღეთ ერთი პულტი, რომელიც ჩვენი ტექნიკის უმაღლეს მიღწევას წარმოადგენს. რა კარგია. ნამდვილად კარგია. უახლესი შესანიშნავი უნივერსალური პულტი, რომელიც ჯერ გაყიდვაში არ არის. ესე იგი, ამ პულტის გამო ტექნიკაზე გაგიჟებული ოდოილები შურდი გასკდებიან. ოდოილებს არ ვიცნობ, მაგრამ ნამდვილად შეშურდებათ. They can find it hard. ხო, ხო. წამოვყევით. კარგი. თქვენ ძალიან კეთილი ხართ. ხო მართლა რა ქვიათ? მორტი დამიძახე. მორტი, მე მაიკ ნიუმენი ვარ. მაიკ ნიუმენი. ამერიკან. თქვენი ცხოვრება შეიცვლება. ძალიან კარგი. უფრო შორს.. ყულახდილად გეტყვი, გარედან უფრო დიდი სივრცე ჩანდა. ხო, იხუმრე. Hey, hey. მართლა ახალი ნივთები. ალბათ ის არის შუაში რომ დევს. რა მიხვედრილია? ყუთი სად არის? ინსტრუქცია არ მოყვება? არ სჭირდება. მიუშვირე და ღილაკს დააჯირე. ყველაფერს თვითონ დააპროგრამებს. რა არის მილიონერი არ ვარ ხომ გესმით? გაგიმართლებთ, რადგან ჯერ შტრიხ-კოდი არა აქვს, ამიტომ იძულებული ვარ უფასოდ გადმოგცეთ. მოიცა, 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 მახეს ხომ არ მიგებთ? იმედია მაისურის გახდას არ მომთხოვთ. მე სხვა ლიგას ვეკუთვნი. არა, რა სისულელეა. მაშინ რატომ მეხმარებით? იმიტომ რომ კარგ ადამიანებს ზოგჯერ შანსი უნდა მისცე. გავამართვით. გავამართვით, გავამართვით და ისიამოვნეთ. კარგი. ერთი რამე დაიმახსოვრეთ მაინც. ეს პულტი უკან არ მიიღება. რატო უნდა დაგებრუნოთ, როცა უფასოდ მომესცით? ორცხობილა არა, არ გინდა, არ გინდა მეგობარო, თუმცა შოკოლადი შეიძლება. ძალიან კარგი. აბა ვნახოთ რა მოვიტანე. ტელევიზორი შევართე. TV on, I'm a freaking whiz kid. ნამდვილი ვუნდერკინდი ვარ. ბავშვებს დაველაპარაკე. მართლა? ლაშქრობის გადადებას გაგებით შეხვდნენ. შესანიშნავია. სამაგიეროდ მათი მეგობრები ღამით ჩვენთან დარჩებიან. კარგია, დიდი მადლობა, მადლობ. კარგია რომ ეს საქმე მოაგვარე. შეიძლება რაღაც კითხო. ხო. როდესაც ყველა პროექტს დაამთავრებ და დიდი კაცი გახდები შენს კომპანიაში, არც მაშინ გექნება დრო ჩვენთვის. თუ უფრო უარესი გველის. მოისენე, როდესაც მაკდონალდზე მივალ და ბოსი გავხდები მილიონერი, კავლენიანი კაცი პირველ რიგში, ბევრ იდიოტს დავიქირავებ, რომ ჩემს მაგივრად იმუშაონ. მე და შენ კი იმას გავაკეთებთ, რაც მოგვინდება. ცოტაც უნდა დავასადი, ცოტაც. კარგი? Just gotta give me some time. ასე ნუ მიყურებ. ვთხოვ რა. იმას ვამბობ, რომ ცოტა ხელი უნდა შემიწყო, კარგი? All right, I love you. Go to sleep. მიყვარხარ, დაიძინე. იფიქრე ამაზე, მაიკლ. აუცილებლად. ტკბილეულსაც ნუჭებ, თორემ 200 კილო გაიღვიძებ. Okay. კარგი. ჩუმად, ჩუმად, ზინავს ყველას. ისევ ტუალეტში გინდა? არ გინდა იღზე გაერთო. არ შეგიძლია 5 წუთით მაინც გაჩუმდე. ალბათ ხველების წამლისა და შოკოლადის შერევით ნარკოტიკი მიიღება. You get acid. ხო? მიდი, შენ ხომ ტუალეტში გინდოდა? მიდი, რაღაც უსდი. დიდხანს უნდა გელოდო? ღმერთო დიდებულო. ხო, მართალი ხარ. პლასტიკური ოპერაციის შემდეგ ცოტა ხანს უფრო ცუდად გამოვიყურები. მაგრამ 6 თვის მერე ისეთი სახე და ფიგურა მექნება, რომ ყველა ოცნებას ავისრულებ. დედაჩემი რა თქმა უნდა იტყვის. ეს ძალიან სარისკო პროცედურაა. სამანტამ მყვრემალების დაპატარებება რომ მოისურვებს, მეც შემეშინდებოდა. ხო, მაგრამ მეტისმეტად სლავური მყვრემალები მაქვს. იცი, შენც გჭირდება პლასტიკური ოპერაცია. იქნებ მაიკლმა მერე მაინც მოგაქციოს ყურადღება. დილამშვიდობისა, მაიკლ. საშინლად გამოიყურები. Morning, Janine. დილამშვიდობისა, ჯენინ, საშინლად სლავურად გამოვიყურები. უბრალოდ გშურს, რომ მე და დონა სავარჯიშოდ მივდივართ და ყველა კაცი ჩვენს გაცნობას მოისურვებს. მაიკლმა იცის, რომ ჩემთვის ერთადერთი და განუმეორებელია. სიცოცხლის ბოლომდე საყვარელო. ბოდიშს გიხდი წუხანძელის გამო. მიყვარხარ. ღმერთო ჩემო. მეც მინდა ქმარი, რომელსაც ვაკოცებ, მეყვარება და რომელსაც წვენს დავუსხამ. სამივე ქმარს ძმებთან ვუღალათე. ვფიქრობ, ყველა საკმარისად გაუნაწილე წვენიც და სიყვარულიც. Everybody. სიყვარულის ნექტარი. Love juice. ჩემზე ბევრი რამ გცოდნია. მონტელ უილიამსის შოუში არ უნდა მივსულიყავი. თვით მრავლის მნახველმა მონტელ უილიამსმაც კი გიჟად შეცვალა. ადამიანური თანაგრძნობა მომენატრა. ჩემი ქმრები სულიერად დამშორდნენ. მუშაობდნენ, შენ კი სექსი გქონდა მათ უმუშევარ ძმებთან. თავს ვერ იკავებ. მაიკლ, ყურადღებას ნუ მიაქცევ ძვირფასო, დამშვიდდი. არა, არა. ბავშვობაში არასრულფასოვნების კომპლექსი მაწუხებდა. ერთი კურდღელი მყავდა, პეპერი. ხო და იმ კურდღელმაც მიმატოვა, ჩემმა კურდღელმა მიმატოვა. მიმატოვა კურდღელმა. ნუ მიყურებ. ნუ თუ ასეთი მახინჯი ვარ. პატარა ბაჭია ხარ ძვირფასო. მაცუის ჩაწოდება ძლიერად მოიგერია. ღმერთო, ღმერთო, ბურთი მოედანს გასცდა. ჰიდეკი მაცუის ანგარიშზე უკვე ორი ჰოუმრანი ირიცხება. ბოდიში, რა თქვი? მას ხომ უამრავი პრობლემა აქვს. ასე უხეშად რატომ ელაპარაკე? არ ვიცი, მართლა არ ვიცი. I gotta go. უნდა წავედი. ხო, კარგი რობოტი ძაღლია, ექვს ენაზე შეუძლია დაიყეფოს. რა მაგარია? ხო, თქვენს ნამდვილ ძაღლს 1000 ჯერ ჯობია. მამა, ნახე კევინის რობოტი ძაღლი. ხო, ძალიან კარგია. ძალიან კარგია? ეს ძაღლი შენს მანქანაზე ძვირი ღირს. უფრო სწორად ღირდა. ჩემი რობოტი ძაღლი. გამარჯობა, გამარჯობა. მაშ ასე. ეს რა ახალი რეალიტი შოუა? შენ წამყვანი ხარ არა? მორტი, სად არის კამერები, სად? ყველა გააფრთხილეთ ხო ასეა? ძაღლიც კარგად თამაშობს თავის როლს, არა? გამარჯობა, ამერიკა. შეგიძლიათ იცინოთ. იდიოტი ვარ. დონა სამაგიეროს გადაგიხდი. გადავახვიოთ? შენ არავინ არ დაგცინის, მაიკლ. შენ ხომ უნივერსალური პულტი გინდოდა, რომლითაც შენ გარშემო ყველაფერს გააკონტროლებდი. ხო, მაგრამ რა აკონტროლებს ჩემს ცეკვას? ჩვენ ფარული კამერით გვიღებენ. ფარული კამერით გვიღებენ. ფარული კამერით გვიღებენ. მორთსაც მოეწონა. მაიკლ, მენიუში შედი. პულტის მენიუში? არა, რესტორან წითელი ასთაკვის მენიუში. ხო, პულტის მენიუში. სად ვართ? მიდი მაიკლ, მიდი, ერთი მისისიპი, ორი მისისიპი. რა მჭირს? ორი, სამი. ისევ ხველების წამალმა გამაბრუა. ბიჭია. ვინც გარამი გამოვა? ეს რა არის? მიყვარხარ მაიკლ. ეს შენი ცხოვრების მენიუა. ჩემი ცხოვრების კომენტარები. აქ ყველაფერია. დააჯირე. ვაჯერ. ეს წინა სამშაბათია. მაიკლი მოუთმენლად ელოდა ლანჩს. ვინ ლაპარაკობს? ჯეიმს ელ ჯონსი? ჯეიმს ელი ბევრ გადაცემას ახმოვანებს, თუმცა მაიკლს დიდი იმედგაცრუება ელოდა. მიხვდა რომ ელისმა ჩიზბურგერი მოუტანა, როცა მან ჰამბურგერი შეუკვეთა. ჩიზბურგერი მოიტანე, მე ჰამბურგერი მინდოდა. ყოველთვის ასე აკეთებს. მაიკლმა გადაწყვიტა ელისისთვის ყდელის ამოღება დაევალებინა, მაგრამ გადაიფიქრა, რადგან შეეშინდა ელის საჭმელზე არ დაეფურთხებინა, ან სხვანაირად არ წაებილწა. ეს გონივრული გადაწყვეტილება იყო, რადგან ელისი სწორედ ამას აპირებდა. ხუმრობთ? რაჭკვიანი ხარ? მერქთო ჩემო. აბა ვნახოთ აქ კიდევ რა არის. შექმნის ისტორია? დააჯირე. კი, მაგრამ რა ხდება, სად ვართ? ეს რა, პორნოა? დედ. დედი. ჩემი მშობლები არიან? ო, შენ გაკეთებენ. კურდღლებივით არიან. კარგია. დრაკზე დავარტყი. როგორ უნდა შევცვალო არხი? ვერაფერს ვხედავ. რა მოხდა? რა? რა რბილი და სლიპინა იატაკია. რა სასიამოვნო შეგრძნებაა. შეხედე, შენ სწრაფი გადახვევის ღილაკს დააჯირე, ეს შენი ჩასახვის შემდეგი პერიოდია. კარგია, მისის ნიუმენი. არა, დედაჩემის მუცელში ვართ. კიდევ ერთხელ გაიჯინი და გოგოა. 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 დიდი მადლობა საყვარელო. მადლობა შენ. ერთი წუთით მაპატიეთ, შეიძლება ბიჭია. რას ნიშნავს შეიძლება? რას ლაპარაკობთ? ეს ალბათ პენისია. ალბათ კი არა პენისია, ჩემი პენისია. თუ შეიძლება მაჩვენეთ. ცოტა ახლოს მომიყვანეთ. ხედავ? ეს ხომ პატარა პენისია. ხო. ბიჭი გვყავს. ბიჭი გვყავს. დედაშენ ძალიან მახვილი თვალი ქონია, რადგან მე ვერაფერი დავინახე. I didn't see anything. Oh. მოდი რა წავიდეთ აქედან. All right, let's get out of here. ესე იგი, გამოდის რომ შემიძლია ხელახლა განვიცადო ჩემი ცხოვრების ის წუთები, რაც მინდა. What happened? საოცარია რა მოხდა? God, what did I do? მართლა რას დავაჯირე? Hello? გამარჯობა. როგორ გაგაცოცხლო მეგობარო? ესე შენ. მე კიდევ შეშინება მინდა. ძალიან ადვილია. ჩაიფიქრე დრო და ადგილი, დააჯირე გადახვევის ღილაკს და იქ აღმოჩნდები. დრო და ადგილი. დრო და ადგილი. ყოჩახ! კარგად დაიჯირე. დიდი მადლობა. მაიკ. მაიკლ სადელი მზადაა, თუ გინდა მეგობრებიც დაპატიჟე. ჩემს კარავში წამოდით, ვისადილოთ. ჯობია ჩემს ფურგონში წავიდეთ და მესამე ზედმეტიას ვუყუროთ. რა კარგია. მესამე ზედმეტია. რა დამამცირებელია. მაგ პულტს ბევრი შესაძლებლობა აქვს. ფრთხილად მოიხმარე. კარგი. შენ ვინ ხარ? შენ იცი ვინც ვარ. მორტი? შეკითხვები თუ გექნება, დამირეკე. გამოვარდა. არა, ლინდა, მე მგონი სტეისის აქვს ყველაზე ლამაზი ფეხები. ჩემი ნახვა გინდოდათ? მაიკლ, მომისმინე. ცოტა ხანში ჰემპტონში უნდა წავიდე. შენი იმედი მაქვს. ამ სასტუმროს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ამ დავალებას შეასრულებ, გაიგონებ სალამი პარტნიორო. კარგი, მადლობ. ხელიდან თუ გაუშვებ, კურიერად ჩამოქვეითდები. ატრიუმის ბიჭო. მისტერ რემერ დენიზმა დარეკა, ნარკოლოგიურ კლინიკაში ბრუნდება და ჰემპტონში ვერ წამოვა. 4 ივლისი მარტო უნდა გავატარო? მისტერ რემერ, თუ ქალთან ერთად გსურთ დასვენება, ჩემი ცოლის და ქალი ჯენი წაიყვანეთ. მართლა? როგორია? შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად ჩაგყალაბავთ. სარ. ბოდიში, მაპატიეთ რომ გაწყვეტინებ, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი. შეიძლება ტუალეტში გავიდე. წადი ტუალეტში. სულაც არა. გამარჯობა მამა. როგორ ხარ მეგობარო? ბურთს თამაშობ? უფრო სწორედ ვერ ვთამაშობთ, რადგან ბენი ბურთს ვერ იჭერს. ჯანდაბა. არ ჩემ ხარ დერეკ ჯიტერი. ა დოილ, მიყვარხარ შვილო? მეც მიყვარხარ მამა. დედა. არ ვიცი მის წინააღმდეგ ხმა რატომ უნდა მიმეცა. ნახე კეიტ სპეიდის ხელჩანთა რომ მქონდა. ერთი წუთი ტრუდი, შენ შვილს უნდა მივესალმო, სადილზე შენი მშობლები დავპატიჟე. მართლა? როგორ გამახარე? ვიფიქრე უფრო სახალისო იქნებოდა. კარგი. შესანიშნავია. ხო, მალე შევხვდებით, კარგი დროებით. არ მოკვდები შენს ოჯახთან ერთად თუ ისადილებ საყვარელო. ვიცი, მაგრამ დღეს მაკეტი უნდა მოვამზადო. პირველი ვარ. არა მე ვარ პირველი. მიესალმე მამიკოს, მიდი. მთელი საღამო ამას ვერ მოვისმენ და არც ვაპირებ. მაგარია. შემიძლია თავები გამოვდოღო. რა ოჯახია? კარგი, დავამთავროთ ვახშამი. შემდეგი, შემდეგი. შენ გარდა ყველამ დაამთავრა მეგობარო. სწრაფად. არ მოგბეზრდა? ერთ, მამაჩემის ფოკუსი. აღარ მინდა ამის დანახვა. როგორც იქნა სარდაფში მარტო დავრჩი. დავამთავრო სამუშაო და პარტნიორი გავხდე. მგონი დროა. მოდი გავაგრძელოთ, მაიკ. ხო. არ გვინდა ხელი შეგიშალოთ. მივდივართ. დიდი მადლობა ამ სასიამოვნო საღამოსთვის. ჩემთან კარგი დრო გაატარეთ. კარგი საღამო გამოვიდა, არა? ღამე მშვიდობისა საყვარელო. გვიყვარხარ. ასაკის მატებასთან ერთად ჩემი პენისიც გაიზარდა თუ გაინტერესებთ. მაგაზე პატარა არ არსებობს. ო. ო. ტიკ-ტაკის თოლი იყო. ხო. მოდი ისე მთქვას გაგიგრილებ. ნახვამდის. ნახვამდის საყვარელო. ღამე მშვიდობისა ძვირფასო. დიდებული ვახშამი იყო საყვარელო. ხედავ? რა იყო ამაში ცუდი? ხუმრობ, შესანიშნავი იყო. ძალიან კარგი. 10 წუთით ბანდიტებს ხომ არ მიხედავ, სანამ სამზარეულოს დავალაგებ. გეჩქარება, ძალიან ბევრი საქმე მაქვს. ბევრი საქმე გაქვს? მე ზღაპრები უნდა წავიკითხო მოჩვენებებზე, ჭურჭელი უნდა დავრეცხო, მერე სანდესის ტიხს თავი უნდა მივაკერო. უკანა ხვრელიც გასაკერი აქვს. Way to go, champ. ყოჩაღ ჩემპიონო. რომ მეცალოს ყველაფერს მე გავაკეთებდი. საკმარისია მაიკლ, უკვე დიდი ხარ. უნდა იცოდე პრიორიტეტები. მხოლოდ 10 წუთს გთხოვ და არა მთელ დღეს. ნუ თუ ასეთი რთულია, უკვე დავიღალე ამდენი ჩხუბით. I'm so tired of having this argument. მთელი ჩხუბი გადავახვიე. მაგარია. საყვარელო. რა? ვერ ვიძინებ. ვერ იძინებ? ძალიან მწუხარ რომ ვიჩხუბეთ. ვიცი. არ გაბრაზდე, კარგი? ნამდვილი იდიოტი ვარ. ხო, იდიოტი ხარ. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ხო. რა კარგი სუნი გაქვს. მაიკლ, გაჩერდი? ბავშვები გაიგებენ. ვერ გაიგებენ. მოდი. კარგი, ოღონდ ჯერ ნაზად მომეფერე. სამუშაო მაქვს. პირდაპირ რომ დავიწყოთ. არა, პირდაპირ არ გამოვა ძვირფასო, მოდი. ახალი ვერაფერი მოვიფიქრე, ისევ ძველი მეთოდები მაქვს. გაიხსენე. ადრე როგორ ვაკეთებდით? მომწონს ძველი მეთოდები. მოდი. კარგი. შენ სანდესი იქნები, მე კი იხვი. მართლა? ჯერ მასაჟი გამიკეთე. კარგია, მიყვარს მასაჟი. მასაჟს მთელ სხეულზე გიკეთებ. მთელ სხეულზე. რა კარგია, ხო? ეგრე. We did it? დავამთავრეთ. შენ კი? I didn't want არ მინდოდა ასე სწრაფად მოჩენილიყო. მე მით უმეტეს. კარგი. მაშინ მერე იყოს. გმადლობ. ხვალინდელზე შევთანხმდით. რას გულისხმობ? სადილს. შენ მითხარი რომ ხვალ სასადილოდ წავალ და მამაშენს დაბადების დღის საჩუქარსად ვუყიდით. მამაჩემის საჩუქარი? რა თქმა უნდა. თუ ვთქვი, ესე იგი უნდა ვიყიდოთ. კარგი. მასაჟი კიდევ ხომ არ გინდა? თავი დამანებე. კარგი, მუშაობას გავაგრძელებ. გამარჯობა მორტი, მაიკ ნიუმენი ვარ. შეიძლება დაგელაპარაკო. ერთი წუთით ვიღაც მოვიდა. გამარჯობა მაიკ. აქ საიდან გაჩნდი? საჭირო არ არის, იცოდე. შეიძლება გავისეირნოთ. რა თქმა უნდა. ეგ არაფერია, ალბათ ავტოპილოტზე იყავი. ავტოპილოტზე? ხო, ასე ხდება სწრაფი გადახვევის დროს. გასაგებია, ახლა გაჩვენებ. აი ასე. ხედავ? ახლა ავტოპილოტზე ხარ. შუქიანთია, მაგრამ სახლში არავინაა. პულტის მეშვეობით გონება დროში გადადის. სხეული კი ადგილზე რჩება, თუ მოწყენილი ხარ. ხვალ უნდა ვისადილო და მამაშენს დაბადების დღისათვის საჩუქარი ვუყიდოთ. კარგი აზრია. სწორედ ასე მითხრა, ესე იგი ავტოპილოტზე ველაპარაკე. მთელი ცხოვრება ასე არ იქნება, მაგრამ პერიოდულად ყველანი გადავდივართ ავტოპილოტზე. სხვებისგან განსხვავებით შენ პულტი გაქვს და შეგიძლია ნებისმიერ დროს გამორთო ან ჩართო. ეს ყველაზე მაგარი ნივთია. ხო, მართლა ეს შენი ცოლია? მაგარი ქალია. ლამაზია რა. იდეალური სახე. ძლიერი სხეული. კარგად ხარ? საოცარია. რა? შენიერი იდიოტი რომ მოყვარს. მე იდიოტი ვარ? შენი არ ვიცი მეგობარ, მაგრამ მე მიმაჩნია რომ სიმპათიური მამაკაცი ვარ. გაჩვენე რომ მაგარი ტიპი ვიყავი, მართლა? ახლა გაჩვენებ როგორ გოგონებთან დავდიოდი, სანამ დონას გავიცნობდი. ეს კაცია თუ ქალი? ქალი. ზოგჯერ უმჯობესია მოგონებები შენთვის დაიტოვო. ასე აჯობებს. ახლა უკვე ვიცი მორტი. ღამე მშვიდობისა. მადლობ. ღამე მშვიდობისა, მაიკლ. სივდები. ჯობს გადავახვიო. მაიკლ გაიღვიძე ძვირფასო, სამსახურში დაგაგვიანდება. რა, უკვე ორშაბათია? Monday already? Huh? ეს რა, ხუმრობა? რა ხდება? სინგლები აღარ მომდის. გაცილებას გადავახდი. დიდი მადლობა პულტო. მიყვარხარ. არანაირი ტაილენოლი. არ მახსოვს ამ კვირაში თუ მუშაობდი. Apparently I did. ნამდვილად არ მახსოვს როგორც ჩანს მუშაობდი. ცუდი ამბავია, ცხელი წყალი არ გვაქვს. რა, შხაპი უნდა მიმეღო. ერთი ადგილი გაგიყინება. არა უშავს. არის? შემომხედეთ, დაბანდილ, დავარცხნილი, გამოპრანჭული და სექსუალური ვარ. მამა, კრეკი მოწიე? ირჩევნია მულტფილმებს უყურო და დედასთან ერთად გაერთო, გაიგე? ნამცხვარს ზუსტად მამასავით ჭამ. დაარტყი? მამა. დიახ, სერ? დღესაც გვიანობამდე უნდა იმუშაო. სამწუხაროდ ასეა. ჩვენ ვერაფრით დაგეხმარებით? მალე კომპანიის უფროსი გავხდები და ახალი პროექტები დამჭირდება. ასე რომ თუ რაიმე იდეები გაქვთ, ესკიზები მოამზადეთ. კარგი. საქმე შეუდექით. მე ქაღალდს მოვიტან, მე ფანქრებს. მორჩით ყმედობას და კანალიზაციას მიხედეთ. Everyone's watching to see what you do. Everyone's looking at you. ძალიან გიხდება, ხო, მაგარია. Traffic, traffic. საცობი, საცობი, არანაირი საცობი. Yeah, that's what I'm talking about, baby. Woo! Woo! ერთი წუთით წავედით. კარგია, სწორედ ეს გვჭირდება. რაღაც ფშავფრთელი მეშვენები. გამოვასწორებთ? შეხედე, მთლიანად გავყვირთლდი, კაპიტანო. ჰალკი არ გააბრაზო. Oh, there's Barney. ეს ბარნია. მიყვარხარ. გიყვარვარ. იმ ქალს დიდი ძიძუები ჰქონდა. კარგი, ახლა ნამზეურის სათანადო ტონი შევარჩიოთ. აი, ასე, ნამდვილი ხულიო იგლესიასი ვარ. მშვენიერია. კარგად გამოიყურებით, მისტერ ნიუმენ. მართლა დიდი მადლობა, ჯუდი. დამთავრე? ხო, მე მგონი დამთავრე. აბა ვნახოთ. აი, შეხედეთ. ძალიან შთამბეჭდავია, მაიკ. ხო, ხოლში მდინარეა. საკმაოდ კარგი იქნება, არა? მზეზე გარუჯვა სად მოასწარი? დრო ყველაფრისთვის უმყოფ, მისტერ. მართლა ყველაფერს ასწრებ. მაშ ასე, ჩვენი დღევანდელი თემაა სექსუალური ძალადობა. მაშ ასე. სექსუალური ძალადობის მსხვერპლი შეიძლება იყოს მუშა, ინტელიგენტი, ქალი, მამაკაცი, აგრეთვე ბოზი მდივანიც. სახელებს არ ვიტყვი. სტეისი. მაშ ასე, სექსუალურ ძალადობას მრავალი ფორმა აქვს. ის, რაც ერთისთვის სასაცილოა, მეორისთვის შეურაცხმყოფელია. ნება მომეცით, რამდენიმე მაგალითი მოვიყვანოთ ჩემი ცხოვრებიდან. ერთ დღეს ვთქვი: თუ დაწინაურება გინდა, ეგ ლოსიონი გადააგდე. სინამდვილეში ესეც სექსუალური ძალადობა გამომივიდა. სასაცილო სექსუალური ძალადობაა ჩემი აზრით. კიდევ არსებობს ჰომოსექსუალური ძალადობა, მაგალითად, როდესაც ერთი მამაკაცი მივა მეორესთან და მათ თურად დაელაპარაკება. ეს საინტერესოა. En sus propios dormitorios o en algún baño público. A mí no me importa. Oigan esto. ¿Problema, Miguel? No, proceda. Usted realmente es el profesor fabuloso. Oh, ¿ahora qué estoy haciendo? ¿Pues qué? Oh, nada. Yo... Proceed. I don't know about ამერიკელების არ ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით, იჩირო საუკეთესოა მთელ მსოფლიოში. Is the greatest of all time. დიახ, შეუდარებელია. ხო, მაგრამ მაცუიც არ უნდა დავივიწყოთ. მაცუი. რადგან ასე მოგცემთ იჩირო და მაცუი, ორივე შევუკვეთოთ. მე ყველაფერს ვჯამ. I'll eat anything. Excuse ერთი წუთით. დიახ, მისტერ ვატუჰიტა. მალე მოდით. იჩირო და მაცუი ბეისბოლისტები არიან. ეს წუთია მათ ეროვნულ გმირებს შეურაცხყოფა მიაყენეთ. ტუალეტში მივდივარ, ველები უნდა გადავიჭრა. აქ რა გელოდები? ბელიზი მომზადებულია სრულად ქონვის მიერ. いやめりゃよかったのこんなしょうもないめりゃよかったんだこんなしょうもない会議はよ。そう、その通りです。あんなバカ。 These morons are so boring, they make me want to ამ იდიოტებმა თავი ისე მომაბედრეს, ლამის პენისი მოვიჭრა. სასტუმროს დიზაინი სიამოვნებით დავშლიდი. იმ კვერცხმა ალბათ ცუდ ფილმს უყურა აზიის არქიტექტურაზე. ვის სჭირდება იდიოტური მდინარე ჰოლში? უფრო მეტი ნომრები და მაქსიმალური მოგება გვჭირდება. სწრაფად შევჯამოთ, რომ წავიდეთ და ალკოჰოლის მარველადები მივირთვათ ამერიკის კულტურის უდიდეს მიღწევაში TGI Fridays-ში. TGI Fridays! მიდი მაიკლ, გადაგავრჩინე. ყველაფერს გამოვასწორებ. Before we order. სანამ შეკვეთას მივცემდეთ, ჩვენს პროექტს გადავხედე. მას შემდეგ რაც უკეთ გაგიცანით, მივხვდი, რომ ეს არ შეგეფერებათ. მოდი ეს გადავაგდოთ, კარგი? Let's just throw it out, all right? ეს გეზით დავიწყოთ. The river in the რომელმა კვერცხმა მოიგონა მდინარე ჰოლში? Let's just მოდი მარტივად დავგეგმოთ. დავიწყოთ სილამაზე და მაქსიმალურ მოგებაზე ვიფიქროთ. ბოლოს და ბოლოს მთავარი ხო მოგებაა. profits. But do me a favor. ერთი თხოვნა მაქვს. გვენდეთ და გვჯეროდეთ ჩვენი, როგორც კი ამ სოროდან გავალთ. Go to a TGI. TGI Friday-ში წავიდეთ და იმდენი ალკოჰოლიანი მარმელადი ვჭამოთ, სანამ ამ კაცს გული არ ერევა. მაგარია. სწორედ ამაზე ვლაპარაკობდით. არ ის. არის, მეფე დაბრუნდა. სად ხართ? როგორ შეიძლება გეზინოთ? როგორ, როცა საჩუქრები მოგიტანეთ? მართლა? რა მოგვიტანე? რა მოგიტანეთ? დაბლა ჩამოვდით და ვნახავთ. მოვდივართ. მოვდივართ. საყვარელო, შენ ჩამოდი ქვემოთ, სწრაფად, მოდით და აიღეთ. მოდით, თქვენია. რა კარგია, არ მჯერა. ხო, მოდით. ალბათ მილიონი დოლარი ღირს. ეს უკვე აღარაფერია, თქვენ ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებთ და ამიერიდან ყველაფერი საუკეთესო გექნებათ, გაიგეთ? რა მოხდა? ნახე ვინ მოვიდა? გინდათ ველოსიპედებით სეირნობა? გვინდა. გარეთ გავიტანოთ. გააღვიძეთ ოდოილები და აჩვენეთ რა მოგიტანეთ. ყველაზე მაგარი ველოსიპედები გვყავს მთელ ქალაქში. კევინ ოდოილი შური ჩაისვრის. არ გეგონოს რომ ჩემი მშვენიერი ცოლი დამავიწყდა. ღმერთო ჩემო. მართალია, არც ველოსიპედია და არც კოვბოის კუდი, მაგრამ იმედია მოგეწონება. მაიკლ, რა ლამაზია. გავირიდე და ჩემს რომ ელაპარაკებოდი. ძალიან მომწონს. კი ხტება საყვარელო, მე კი სადღესასწაულო სიგარა ვიყიდე, რატომაც არა? რას აღვნიშნავთ? რას? იმას, რომ ჯანსაღი და შესანიშნავი ოჯახი გვაქვს. ხოლო მე ემერის პარტნიორი გავხდი. მართლა? არ ხუმრობ? გილოცავ საყვარელო. ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა, ვიცოდი მაგარია, მიყვარხარ. ბაცუქიტამ ჩემი წყალობით შეკვეთა მოგვცა. შესანიშნავია, ვიცოდი რომ კარგი დღე გვექნებოდა, რადგან რადიოში ჩვენი სიმღერა მოვისმინე. ჩვენ სიმღერა გვაქვს? საყვარელო. ერთმანეთს პირველად რომ ვაკოცეთ, რა სიმღერას ვუსმენდით? კარგი რა, მეხუმრები არა? ვიცი ჩვენი სიმღერა. ჩვენი სიმღერა, რა თქმა უნდა, ვიცი. ვიცი ჩვენი სიმღერა. ჩვენი სიმღერა არის ჩვენი სიმღერა. ღმერთო, რომელი სიმღერაა? ღმერთო, მახსოვს ეს ბარი. და ღმერთო ჩემო, ვოლვერინის გამოშტერებული ბიძაშვილი. შეხედე? პირველი კოცნის დროა, ხო, წერილები. ნუ ჩქარობ მეგობარო. ნუ ჩქარობ. დილითაც გეყვარები? Oh, look at her. ამას უყურეთ. ახლა რა მოხდება? პასუხი მზად გაქვს? კარგი. Okay. მიდი, მთავარი ვუთხარი მეგობარო. მიდი. Yeah. ჰა. სიცოცხლის ბოლომდე მეყვარები ძვირფასო. ახლა ფიქრობს ამ წვერებიანს არ ვაკოცებ არავითარ შემთხვევაში დამჩხვლეტს. ერთი წუთით ხო, ნიუმენ, მიდი. მიდი, კარგია, მიდი. დონა, დონა. ღმერთო ჩემო. ახლა საშინლად აგზნებული ვარ. ღმერთო მე არა. წავიდეთ აქედან. ჩვენი პირველი კოცნის დროს უსმენდით კრენბერის სიმღერას შეჩერდი. ღმერთო, როგორ გიხდებოდა ის ვარდისფერი სვიტერი. საყვარელო, გახსოვს რა მეცვა? რა თქმა უნდა, ისიც მახსოვს, ჯანინს რა ეცვა, კი მგონი ამის კდა. მიყვარხარ. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ხო. I'm going to live till I die. I'm gonna laugh. გამარჯობა, მისტერ ნიუმენ. მობრძანდით, მაიკლ. ჰეი, ჩემი ახალი ვარსკვლავი. გილოცავ, დაჯექი დიდო ადამიანო. კარგი. ცოტა დავიღალე. წუხელ მთელი ოჯახი გვიანობამდე ვზეიმობდით. წუხელ შენს შესაძლებლობებს გადააჭარბე, არა? ხო, მაგრამ თქვენც კარგად იმუშავეთ. ის გადაგჩენია, შენობის ესკიზები მოამზადო. პასუხი და პროექტს თუ დააფინანსებ, ჩემი ახალი პარტნიორი გახდები. მეგონა უკვე გვაქვს თქვენი პარტნიორი. მოიჩმინე კოვბოი. მე გითხარი, მაცუჰიტასგან დაფინანსება მიიღე და დაგაწინაურებ მეთქი, არ უმთქვამს ახლავე დაგაწინაურებ მეთქი. ხო, მაგრამ ჩემს ცოლს უკვე უთხარი სერ. ის ფული დავხარჯე, რომელიც არ მაქვს. ამ ესკიზებს რამდენიმე თვე დაჭირდება. ხო, და გირჩევნია ახლავე დაიწყო. მართლა საშინლად დამტვირდა თავი. მატარებელი და მე ჯახათს ვარ დავემართე. მე არაფერი დამინახავს. ხო, სულ დამავიწყდა. ეს უქმეები შენს მეგობარ ჯანინთან ერთად გავატარე. იმედია ახლა შენ ძმასთან რეალობს, იდიოტო. არა, არა, ცოტაც. კარგია. ასე რომ რაც მალე დაიწყებ, მით მალე გავხდებით პარტნიორები. პირში განავლის გემოს გრძნობ. მართლა? სტეისი! ჩემ სადილში მოისაქმე? In my lunch? I'm gonna get going. ჩემი წასვლის დრო ასე. სტეისი! კარგად გაცნობიერებ იმის შედეგებს, რის გაკეთებასაც ფიქრობ. ო, შენ ფიქრობ, რომ არ ღირს? ეს შენი ცხოვრებაა. პულტის გამოყენება შენი გადასაწყვეტია, მაიკ. ვიცი, მაგრამ სულ ორ თვეზე ვლაპარაკობ. სწრაფად გადავახვევ. რას ვკარგავ? 30 არგუმენტს და თმის შეჭრას? Arguments and a haircut? გახსოვს გნომი? რა? შვრიის ფანტელების რეკლამიდან. They're magically. წარმოუდგენლად გემრიელია. მარტივს გულისხმობ? ხო, ის ცდილობს ცის არტყელაზე ოქროს თასს მისდევს, მაგრამ ერთ დღეს აღმოაჩენს, რომ თასში მხოლოდ შვრიის ფანტელებია. შვრიის ფანტელები. Huh? Mike. მაიკ. რა? You don't ვერ გაიგე მთავარი აზრი. დამშვიდდი, ხო, არ გავაკეთებ. მამა, რა? ჩვენ რაღაც დაგიხატეთ. კაფა არ მსალია მეგობარო. იქნებ გამოგადგეს და უფრო სწრაფად დაამთავრო. კარგი, გინდათ რომ ვნახო, მოჩვენოთ. კარგი. ჭერი ძალიან მაღალია, დრეფანი ვიწროა, კიბის ადგილი სრულიად გაუგებარია. რითია აშენებ ამ ოთახს? ვიცით? რა სისულელეა? შემდეგი. შენ რითი აშენებ? კიდრით. არ იდირო საყვარელო. მაიკლო, გაგიჟდი? ის ხომ 7 წლისაა. სათამაშო ოთახი პიცისაგან რომ გააკეთოს დანაშაულია? იქნებ დროა გაიზარდოს და ფანტაზიის კუნძულიდან გამოვიდეს მოისმინე პიცის ბიჭო. ცხოვრებაში ნიჭი მთავარი არ არის, მთავარია საჯდომის კოცნა, გაიძველობა, რომ შენს ბოსს ბევრი ფული აშოვნინო იმ იმედით, რომ ერთ დღეს აყროლებული ძვალი გადმოგიდოს. გაიგე? დიახ, სერ. მე მერმა პარტნიორად არ აგიყვანა? ძვირფასო ძალიან მწუხარ, ამასაც გავუძლევთ. გვპირდები. ერთო რამდენს უნდა გავუძლოს, რამდენს, როდის უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი? მაგარი არა? ორი დიდი საწოლი, სამზარეულო, ორთქლის საშხაპე და სატელიტური ტელევიზია. რატომ ცდილობ გული მატყიო? ერთ დღეს სამაგიეროს გადაგიხდი. მაიკლ ნიუმენ, არ ვიცოდი თუ სიგარას ეწეოდი. შურისძიების დროს მოვიდა. არა, კეიტი, ჩემი არ არის. კევინს გამოვართვი. ბუხრის საკვამურივით ბოლავდა. არა, ტყუილია. მგონი მარიხუანას ზონიც აქვს. კევინ ოდეილ, ახლავე შემოდი სწრაფად. მე ზიზღები. დაყროლდი სწრაფად. აღარ გამომეორებინო. ახლა იკაიფე, მეგობარო. სახლში შემოდი. სხვა გზა არ გვაქვს საყვარელო. რა უსამართლობაა, არ მინდა ველოსიპედის დაბრუნება. უნდა დავაბრუნოთ ძვირფასო. ხო, მაგრამ მამამ ხომ უკვე გვაჩუქა. იმიტომ რომ უყვარხართ. სამწუხაროდ მამას სამსახურში გაუგებრობა მოხდა, ამიტომ ველოსიპედები უნდა დავაბრუნოთ. ხო, მაგრამ კევინ ოდეილს ვუთხარი, ახლა ველოსიპედი მაქვს მეთქი. ძველი შევღებოთ და ახალივით გახდება. ის გოგოს ველოსიპედია, ბავშვები დამცინებენ. არა, არ მინდა ველოსიპედის დაბრუნება. ამას ვეღარ გავუძლებ. გადაახვიე ჩემს დაწინაურებამდე. გაუმარჯოს მაიკ ნიუმენს საუკეთესო პარტნიორს, რომელზეც ყოველთვის ვაცნობობდი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გმადლობთ. დიდი მადლობა მეგობრებო. ჩემი ოჯახის სახელითაც გიხდით მადლობას. ყველაფერს გავაკეთებ რაც შემიძლია და არასოდეს გიღალატებთ გვირდებით. პაშა! გილოცავ, მისტერ ნიუმენ. დიდი მადლობა. თავს როგორ გრძნობ მოხეცო? შესანიშნავად სერ. ჩემს დაიმსახურე გულწრფელად გეუბნები, არა მხოლოდ ვაცუჰიტას პროექტის გამო, არამედ ჩემი მოვალეობის შეთავსების გამოც, რომ ჩემს ქალბატონთან უფრო მეტი დრო გავატარო. გამარჯობა, დინგი. დამცირეთ უკვე ორი თვე ერთმანეთს ხვდებით? ეს მისთვის დიდი დროა. არა, პირველი ორი თვე ყველაფერი კარგად იყო. ერთი წლის შემდეგ კი პრობლემები გაჩნდა. მოულოდნელად ჩემს ძმასთან ერთად კაბოში წავიდე დასასვენებლად. კიდე ღამ დავშორდით, მაგრამ დოქტორი ბერგმანი დაგვეხმარა და შევრიგდით. ხომ ასეა? შენ და დონასაც გეხმარებათ? დოქტორი ბერგმანი, რას გულისხმობთ? იცი რა საყვარელო, ეს ჩვენი საქმე არ არის. მაიკლს დიდებით ტკბობის საშუალება მივცეთ. გაგიმარჯვებს. არ მოიწონო პარტნიორო. წამოდი საყვარელო. ესე იგი ამ ნაბიჯვარმა ერთი წლის მერე დამაწინაურა. კიდევ რა გამოვტოვე? ხომ არაფერი გინდათ, მისტერ ნიუმენ? თქვენ ვინ ხართ? კირსტენი, თქვენი ასისტენტი. ელისი სად წავიდა? ბუღალტერიაში გადავიდა. თქვენი საათები ვერ შეითავსა. ახლა ალანი დაირქვა. არ გახსოვთ? არა. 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 ბერგმანი ვინ ოხერია? მაიკლი არც კი ცდილობს ჩემთან ურთიერთობას. არა, ძალიან მინდა, ძალიან მინდა, უბრალოდ ავტოპილოტზე ვარ. ავტოპილოტზე ვარ. უფრო სწორედ ავტოზომბი ხარ. კარგი შენიშვნაა, დონა. კარგი შენიშვნაა. მაიკლ დამშვიდდი. ვინ არის ეს ყაბედი? რატომ არ შეიძლება მე და შენ ვილაპარაკოთ? რატომ? როგორ უნდა გელაპარაკო, როდესაც არასდროს სახლში არ ხარ, ხოლო როცა სახლში ხარ, ძიხარ და სადღაც იყურები. ხომ გითხარი, ავტოპილოტზე ვარ. რა გინდა ჩემგან? სულ ასეა. ახლა ტელეფონს უპასუხებს. რა ხდება? პულტისთვის ხელი არ მიხლია. შესანიშნავია, სადილობის დროს ტელევიზორს უნდა ვუყუროთ. შეიძლება? სამანტა ჩემო ანგელოზო. რა სიგრძე თმა გაქვს? ასე როდის გაიზარდე? ბენ მოდი ჩემთან, მოღალავთ ამ საღამოს არ ვმუშაობ. ერთად ვუყუროთ დრაკონების ზღაპრებს. რას იტყვით? დრაკონის ზღაპრები პატარებისთვისაა. მამა, მე მაიამის პოლიციის ყურება მინდა. ხო, მაიამის პოლიცია. დღევანდელ სერიაში ერთ ქალს ხელს მოაჭრიან. რა მოხდა? დრაკონის ზღაპრების ერა გამოვტოვე? მოიცადე. მოიცადე, რას აკეთებ? მოდი აქ. მოდი აქ, მომეცი ორთხოვილა. მოდი აქ, შესაძაქელო. მოდი აქ. პინტს ნუ ეჩხუბები. სუნით მიაგნო ორთხოვილას. მიხვდა სადაც მალავდი. ვინ არის პინატი? სანდერსი სად არის? სანდერსს ნუ ახსენებ, ბავშვები ისევ ტირილს დაიწყებენ. რატომ რა მოხდა? მოკვდა? მოკვდა? არა. არა. არა, არა. არა. რა სულელი და ფუმფულა იყო. მამა დიდხანს იკავებდა თავს. მთელ მსოფლიოში საუკეთესო ძაღლი იყო. ბოლოს მაინც გამოხატა გულის ტკივილი. ერთ საღამოს იღვს თავი რომ მოაწყვიტა, ფეხზე მომაჯდა და არ ვაცალე. რატომ არ ვაცალე? რა იდიოტი ვარ. დამშვიდდი, დამშვიდდი. ასეთი რა დავაშავე. მიყვარხარ. შენ ისევ გიყვარვარ? მაიკლ. დიდი ხანია. არ ვიცი. არა, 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 არა. არა, შევიცვლები, კარგი? უკეთესი ქმარი გავხდები, გემიცები. არ წახვიდე, არ წახვიდე. ამდენს აღარ ვიმუშავებ. შენთან ვიქნები, ოღონდ არ წახვიდე. მერთო იღვს რა მალე დაავისვლა სანდერსი. უცნაურია, მაგრამ ამის დანახვაზე ვეგზნები. ხო, მოდი ერთმანეთს ვაკოცოთ და დავიწყოთ. არა. არა. ჩემი ბრალი არ არის. ეს უნებურად მოხდა. ღილაკს არ შევხები ვარ. საქმეც ეგაა. დიახ. რა მოხდა საყვარელო? არაფერი, არაფერი, თავი იყო და მოვკალი. მოკვდა, თუმცა მაგიდა ჩავამტვრიე. აქ როგორ მოხვდი? ვიგრძენი რომ ჩემი ნახვა გინდოდა. გვიждები. ეს პულტი გაფუჭდა. სწრაფად გადავხვალ, თვითონ ირთვება. არა, არ გაფუჭებულა. ასეთი ფუნქცია აქვს. დამახსოვრებული აქვს ის, რაც არ გსიამოვნებს. მეხსიერება აქვს, რას გულისხმობ? ეს მომავლის ტექნოლოგიაა, როგორც ტივო. შეგიძლია ჩემი ვო დაარქვა. ეს ერთხელ გამოვიყენე, ყოველთვის კი არ მინდა სექსის დროს სწრაფად გადახვალა. მომწონს სექსი, სასიამოვნოა. თუ არ ვცდები, ერთი წელი გადაახვიე. ეს კი ბევრ სექსს მოიცავს. ერთად აღებული 30 წუთი გამოდის. თუ შენზე ვილაპარაკებთ. 30 minutes worth for you. არა, ამიერიდან გადახოვა ამ დროს შეერთება ხოლმე? დაახლოებით. აღარ ჩხაპი, აღარ ცაცობი, აღარც კამათი, აღარც ავადმყოფობა. Sickness. რა ცუდია, ძალიან ცუდია, ძალიან, წაიღე, აღარ მჭირდება. არა, მორჩა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, მაგრამ მე ხო? ასე არ გამოვა. ნუ ბრაზო. კარგი ხუდია. არა, არა. გამწყდი თავიდან. თავი დამალება, მომშორდი. ეს პულტია თუ ბედნიერი ხარ? მართლა? ტანსაცმელს გავეხთი და მერე შენს ადგილას მაგას არ ვიზამდი. მარტო ერთი ადგილი დარჩება, სადაც გაგერჯობა. არა, არ მინდა. დამეხმარე, მეგობარო. მე ხომ გითხარი, ეგ უკან არ მიიღება. კარგი, წაიღე რა. მომავალ შეხვედრამდე. არ წახვიდე. მორტი. როგორ უნდა შევაჩერო? ნელა მშვიდობისა საყვარელო. ხო. პირველი შენ შეხვალ სააბაზანოში. ხო. არა. შხაპს ვერ მივიღებ, რადგან მერე სწრაფად გადაეხვევა. ეს რომ მოხდეს, ვერ გავიგებ რამდენ ხანს გამოვტოვებ. რა გავაკეთო? დღეს ისე მოვიქცევი, როგორც ველურ დასავლეთში, კარგი? დონა, ძალიან მინდა გითხრა რა ხდება ჩემს თავს, მაგრამ ამას შეიძლება კამათი მოჰყვეს და სწრაფი გადახვევა ჩაერთვევა. უბრალოდ იცოდე, რომ ერთი პრობლემაა. ვეცადე თავიდან მომეშორებინა, მაგრამ კინაღამ უკან შემიძვრა. სამსახურში პირსახუთის ხალათით მიდიხარ? საყვარელო, ნუ ჩუუებთ, კარგი, არანაირი კამათი. შენ მართალი ხარ. მე მტკუვანი როგორც ყოველთვის მინდა გაგოცვა. კოსტანზე უარს არ გეტყვი. არ შემიძლია, კოსტან შეიძლება გაგრძელება მოყვეს და 3 წუთით სწრაფად გადაეხვევა მერე შენ იმედგაცრუებული იწვევი მე კი ღიმილიანი სახით. არა, მინდა რომ შენთან გატარებული ყოველი წუთი ვისიამოვნო, ამიტომ ახლავე უნდა წავიდე. კარგად. მაიკლმა დონა კიდევ ერთხელ დატოვა დამნეული და დაუკმაყოფილებელი. მოკეტე ჯეიმს ერლ ჯონს. არა, შენ მოკეტე ყბედო. In many ways, they'll miss the good old days. Someday, someday. Yeah, it hurts to say, but I want you to stay. Sometimes, sometimes, all my sins are knocking you down. Say I will try my best. You say you wanna stay by my side. Tables they turn sometimes. Oh, someday. I ain't waiting no more. მაიკ. მისტერ ემერია ყოფილა. ეს შენი როგორც პარტნიორის პირველი დღეა და სამსახურში პირსახუთის ხალათით მოხვედი. დიახ, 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 ჯონ, მე მგონი ენერგიას ტყუილად ვკარგავთ კორპორაციულ ტანსაცმელზე, რადგან სულ იმაზე ვფიქრობთ, ვის უკეთესი კოსტუმი აცვია. არმანი, კელვინ კლაინი, ვიცი რა საქმეა, უმჯობესია იმაზე ვიფიქროთ, რაც მართლა მნიშვნელოვანია სამუშაო. ასეთი სისულელე არასდროს მომისმენია, თუმცა მართალი ხარ. ცხოვრება იცვლება. თავს უფრო თავისუფლად ვგრძნობ. ხო, შარვალს ნუ გაიხდით. სექსუალური ძალადობა არა. ცხოვრების შესრულებაზე გამახსენდა. მინდა რაღაცაზე, უფრო სწორედ ვიღაცაზე დაგელაპარაკო. ჯენინი. ხო, ყველაფერი კარგადაა. მაიკლმა და ჯენინმა გადავწყვიტეთ შევეშვათ ამ ვირთხების რბოლას და მაროკოში გადავსახლდეთ. მაროკოში? მაროკოში. კარგი. ერიკ ლამენსოფი ჩემს ყოველდღიურ მოვალეობებს გაუძღება, ხოლო მის ადგილს შენ დაიკავებ. ხო, მაგრამ ერიკ ლამენსოფი საერთაშორისო განყოფილების ხელმძღვანელია. მე კი მხოლოდ გუშინ გავხდი თქვენი პარტნიორი. მერე რა, შენი ყველა პროექტი წარმატებული აღმოჩნდა. არ გამიკვირდება ერთ მშვენიერ დღეს კომპანიის პრეზიდენტი რომ გახდე. საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, მაგრამ არა, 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 არ მინდა დაწინაურება. არა, არა. მაიკლ გირეკავენ. მაიკლ ნიუმენი გისმენთ. გამარჯობა უფროსო. 10 წლის წინ მითხრა რომ კომპანიის პრეზიდენტობა გინდოდა. კარგი ამბავია. ერიკ ლამენსოფმა თავი მოიკლა. ნუ ჭამ ყველანაირ ნაგავს მისტერ პრეზიდენტო, თორემ შენც თავს მოიკლავ. იღება ვირტუალური ფანჯრები. 10 წელი? ამაზე უარესი რა უნდა იყოს? ღმერთო ჩემო, როგორ გავსუქებულ ვარ, რას ვკავარ? ეს რა არის? ძუძუები? ძუძუები გამიზარდა. ეს რა არის? ღმერთო. არა. სახლში დამაბრუნე. თქვენ უსმენთ ახალ ამბებს დღეს 2017 წლის 5 თებერვალია. ბრიტნი სპირსმა 23 შვილი გააჩინა. ამაყმა მამამ კევინ ფედერლაინმა განაცხადა, რომ მუშაობის დაწყებაზე იფიქრებს მაიკლ ჯექსონმა, პირველმა ადამიანმა, ვინც საკუთარი კლონი გააკეთა, სარჩელი აღძრა თავისი თავის გაუპატიურების ბრალდებით. That feeling's gotta stay. Even when your time gets broken. დონა. დონა. Can I help you? რით დაგეხმაროთ? Hey, Dad. გამარჯობა მამა. Hey, Dad. გამარჯობა მამა. Ben? ბენ? That's you? შენ ხარ? როგორ გაზრდილ ხარ? გულიათი ხარ. მაგას შენ მეუბნები შეკასიებულო. ეს გააკლდა ჩემს არასრულფასოვნების კომპლექსს. ფიტნეს კლუბში რომ წაგიყვანე. როგორც ჩემ პირდი ხალხს როზი ოდონელი არ ვეგონებოდი. დამშვიდდი მიყვარხარ დამებრუნე ჩიფსები. Please stop yelling. It is შეწყვიტეთ ყვირილი, სირცხვილია. ეს ჩემი ქალიშვილია? დედა, დერექთან მივდივარ. ეს შენ ხარ სამანთა. ძუძუები როდის გაგეზარდა? the same time. როცა შენ გაგეზარდა მამა? ახლა შეიძლება წავიდე? მოიცადე. დერეკი ვინ არის? რა? ჩემი შეყვარებულია. ყველაზე მაგარი ტიპი მთელ სკოლაში. მაგარი მაშინ იქნება სახლს რომ დავუწვავ. ზემოთ ადი და წესიერად ჩაიცვი. ასე რატომ მელაპარაკები? ჩაიცვი მეთქი სწრაფად. მაკიაჟიც მოიშორე. გავიგე. პინატიც მოკვდა. ყველაფერს იხვს აკეთებინებს. დონა. დონა, დონა. ჯანდაბა. შენ რა კარგად გამოიყურები. შემეშინდა. გამარჯობა, მოვედი. გამარჯობა ძვირფასო. რა ხდება აქ? მე და დონამ ცხელი შოკოლადი უნდა დავლიოთ. შენც გინდა? მღალატობ? ამ იდიოტთან მღალატობ? კარგი გეყოფა მაიკლ. მე მგონი დიდი ხნის წინ გავარკვიეთ ყველაფერი. არა, არა. არ უნდა ვიგამათოთ მართალი ხარ? სანერვიულო არაფერია. კარგად ხარ? საქმე ისაა რომ სხვის ცოლს თავი უნდა დაანებო, დაანებე ჩემ ცოლს თავი. მაიკლ, გაჩერდი მაიკლ, შენ თვითონ მოინდომე ცალკე ცხოვრება, თავი დაანებე. მომშორდი, ეს გიყვარს? წადი აქედან, წადი, მე ძიძღები. არ ვიჩხუბოთ დონა, ძალიან გთხოვ, არ ვიჩხუბოთ. ჯანდაბა. გეჯიჯღები? არა. არა. 10 წელი გავიდა და ხის სახლი კიდევ არ დაგიმთავრებია? მორტი! ეს რატომ დამიკეთე? ყველაფერი შენი ბრალია, მაიკლ. არა, არა. ამ ნომერის დაკარგვა არ მინდოდა, არ მინდოდა დონას დაკარგვა. პულტი შენი საქციელის მიხედვით მოქმედებს. სამუშაოს და სახლს ერთმანეთს ვერ უთავსებდი და სამსახურმა გაიმარჯვა. ტყუილია. შეიძლება ცოლი მოატყუო საკუთარი თავის, მაგრამ პულტს ვერ მოატყუებ. პულტი ტყუილგამძლეა, ასე რომ ვეღარაფერ შეცვლი, თუმცა ჯერ კიდევ ახალგაზრდა ხარ. ახალგაზრდა, მსუქანი კაცი, შეგიძლია ისევ მოიგო დონას გული. სწორედ მაგას ვაპირებ. მიდი გასიებულო. დავინახე იქ თან რაც წაკეთებდი. ძალიან კარგია. ქოჩა. ცოტა ხანში იგრძნობ. ძალიან გთხოვ. გემოდარები. ჩემი წერილი წაიკითხე. მე ზიზღები, მე ზიზღები, მე ზიზღები. ჩემი კვერცხები. მე ზიზღები. მაიკლ, გაიღვიძე? მაიკლ, ძვირფასო, გვიძავს? დონა, სად წავიდა ჩემი სიმსუქნე? ჰა? სად წავიდა? დამისიზმრა? საშინელი კოშმარული სიზმარი იყო. რა იყო მაიკლ? ცუდი სიზმარი გესიზმრა? გაბურწმუნებულმა ძაღლმა წამაქცია? შაგის გულისხმობ? ხო. იმას რომ არ წაექციე, თავზე კომპიუტერულ ტომოგრაფიას არ გაგიკეთებდნენ და კიბოსაც დროულად ვერ აღმოაჩენდნენ. კიბო მაქვს? არა, უკვე აღარ გაქვს. შენ ერთადერთი ხარ, ვინც ქიმიოთერაპიის შემდეგ გასუქდა. ალბათ ამის გამო დაგემართა გულის შეტევა. გულის შეტევა? მე მგონი მორფინი გაგიკეთეს. ხო, მისტერმა მნესაკვებო. მას შემდეგ ავად მყოფობ, რაც თავი დაარტყი. როდის დავარტყი თავი? როდის დაარტყი? დაახლოებით 6 წლის წინ. კიდევ 6 წელია? არა, არა, მთელი ჩემი ავადმყოფობა დაახვია. ექიმს ვეტყვი, რომ დამამშვიდებელი მოგიტანო. დონა, არ წახვიდე. ეს რა არის? კარგი შედეგია მესამე ლიპოსაქციის პირობაზე. კიდევ ერთი პროცედურის შემდეგ აღარ გექნება. One more tummy tuck should take care of it. ენას გავს. ლოყავს. მომისმინე, უნდა წავიდე. ქვემოთ ბილი მელოდება, ასე რომ. ბილი? ისევ იმ სპიდო ტორპედოსთან ხარ? სად გაქრე ჩვენი მარადიული სიყვარული ძვირფასო? მარადიული სიყვარული? მომისმინე, მაიკლ. ვცდილობ შენთან ცივილიზებული ურთიერთობა მქონდეს ბავშვების გამო. ძალიან მინდა მეგობრებად დავრჩეთ, მაგრამ არაფერი არ გამოვა თუ შენ ბოლოს და ბოლოს მორჩები თუ არა მაგის ტყაპუნს. ჩემი ტყავია. როგორც მინდა ისე ვატყაპუნებ. მორჩი? მომისმინე. ბილი ჩემი ქმარია. ძალიან გთხოვ, შეეგუე ამას. უნდა წავიდე. ქმარი? დონა. არა. დონა. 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 კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ნიუმენის არქიტექტურულ კომპანიაში, რომელიც უკეთეს სამყაროს გვიშენებს. 2018 წლის საუკეთესო არქიტექტორი. რა გისრულდა ოცნებები, იდიოტო. მამა. გამარჯობა, როგორ ხარ? ბენჯამინ. მამას უყურე. რას უყურებ? შენი სახე, როგორ გამختარ ხარ? ზვერთად სიფარს შვილო. რაღაც ტრაკი გაქვს, რა მოხდა? კარგია. მართალია, ჩემი ტრაკია. წამოდი ჩემს კაბინეტში ვილაპარაკოთ. ჩემი ძველი კაბინეტი. არქიტექტორი ხარ? ეს როგორ მოხდა? დედამ ითხრა რომ ისევ გაწუხებს თავრისხვევა. არა, შესანიშნავად ვგრძნობ თავს. ზონაში როგორ დაიკელი? მამა შენივით ლიპოსაქცია გაიკეთე? გინდა მუცლებით ვიშღუბოთ. ეს ნახე? არა, ბილთან კვირაში ხუთჯერ ვარჯიშობდი, როგორც ყოველთვის. აი ეს მესმის. ქერათმიანი მსხვილი ტუჩებით, სავსე მკერდით. შენი სასოლია? არა, შენი შვილია სამანტა. ხო, რა თქმა უნდა. ძალიან გთხოვ ყურადღებით იყავი, რომ შენ გარდა არავინ შეეხოს. მამა, მნიშვნელოვანი შეხვედრისთვის ვემზადები. რასაგებია, რა თქმა უნდა, ხო, ხელს აღარ შეგიშლი, უფრო ხშირად უნდა შევხვდეთ ხოლმე. ყველანი. ნახინზე დაგპატიჟებთ, რას იტყვი? ვიცი, დედა შენი არ ზამუა, მაგრამ შენ, სამანთა, ბებია და ბაბუა. კარგი იქნება რა. მივხვდი რომ დღეს რაღაც გჭირს მამა. დაჯექი, მიდი, წყალს მოგიტან, კარგი? რატომ უნდა დავჯდე? What are we sitting for? რატომ? აი, გამომართვი. Here you go, Pop. დალია. კარგი, წყალს დავლევ. აჰა, წყალი დავლი. რა ხდება? ბაბუა მოკვდა. ცოტა ხნის წინ მოკვდა. არა, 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 არა. ეს რა მითხარი? მე სად ვიყავი? დივი? რა დაემართა? არაფერი, უბრალოდ დაბერდა. ასეთია ცხოვრება. ჯანდაბა. ადამიანი იბადება, ცოცხლობს და კვდება. კარგი, უნდა წავიდე. მოიცადე. სიუზი, შეხვედრა გადადე. არა, არა, წადი შეხვედრაზე არა უშავს, უბრალოდ თავ რო დამეხვა. რა გატირებს? ნარკოზისგან ისევ თავ რომ მეხვევა. ახლა მეც ამატირებ, მამა. არ წახვიდე. კარგი, ნახვამდის. იქ ვერ მოხვდები. სად? სიკვდილის დროს, რადგან მაშინ იქ არ იყავი. რა თქმა უნდა, იქ არ ვიყავი. შეიძლება ჩვენი ბოლო შეხვედრა ვნახო. გამარჯობა, მამა. Sorry to bug you. ბოდიში რომ ხელს გიშლი, თუ შეიძლება ჩემი სავაჭრო ცენტრის მოდელი კიდევ ერთხელ ნახე. ეს უფრო იაფი დაჯდება, მაგრამ ჩემს ვარიანტს თუ დაუკვირდები, უფრო კარგად ესადაგება გარემოს. Much better natural flow, cheaper one. ხომ გითხარი, იაფი ვარიანტი ჯობია. ახლა გიმაცალე, იმინუსერ. Yeah. ო, მართალი ხარ მამა. არა, არ არის მართალი, შეიდიოტო. შეხედე. სიურპრიზი. Hey, Grandpa. გამარჯობა, ბაბუა. ბერთო ჩემო. When did you get ასი ძალია, როდის გალამაზდი? მოვისმინე მაიკ, შესანიშნავი იდეა მაქვს. დედაშენი ამ საღამოს მეგობრებთან მიდის კარტის სათამაშოდ. გავიფიქრე, რა კარგი შანსი გვეძლება მეთქი. მე, შენ და ბენმა უნდა ავიწყვიტოთ. არ შემიძლია. როგორ თუ არ შეგიძლია? ზოგჯერ გართობაც აუცილებელია, სადმე წავიდეთ. ლამაზ გოგოებს დავუსტვინოთ. მე თანახმა ვარ. ხედავ, ბენი თანახმაა. არ ვიცი რას გულისხმობს, მაგრამ თანახმაა. ძალიან ხო. თიც ნუ იშვერ, მოდი მოვილაპარაკოთ. თუ წამოხვალ, მონეტის ფოკუსს გაჩვენებ. I'll show you the quarter trick. ასია, თავი და შეხედე. საიდუმლოსაც გაგიმხევ. არ მინდა მამა. არ გინდა გაიგო როგორ ვაკეთებ? ვიცი როგორც აკეთებ მაქსუელურ ფოკუსს. ყოველთვის ვიცოდი. ყოველთვის იცოდი? არა, რა ობა ხარ. კარგი, მაპატიე. მაპატიე რომ ხელი შეგიშალე. მიყვარხარ შვილო. დროებით ბაბუა. მიყვარხარ. მამა. მამა. მიყვარხარ შვილო. მიყვარხარ შვილო. მიყვარხარ შვილო. მეც მიყვარხარ მამა. მოვენატრები. შენც ხომ იცი? ბოლომდე. ძალიან მწუხარ მამაშენის გამო. მისი წაყვანა ნამდვილად არ მინდოდა. როგორ თუ მისი წაყვანა? მე ანგელოზი ვარ, მაიკლ. ანგელოზი? მე მეგონა ანგელოზები ადამიანების მფარველები იყვნენ. მე სიკვდილის ანგელოზი ვარ. მამაშენის დრო მოვიდა. დაპიჭვარო. კარგი, თავი დამნებე, თავი დამნებე. ხომ გაერთე? სადმე კარგ ადგილზე წამოყვანე. The stars in the sky, the moon on high, the best things in life are free. And now everybody. ახლა კი მეგობრებო სიტყვას გადავცემთ მისტერ ნიუმენს. მიდი მაიკლ. მიდი მაიკლ, ილაპარაკე. საქორწინო ტორტი. საქორწინო ტორტი. კარგი, სიძე სად არის? გამენახვე? გამარჯობა მამა. ბენ. შვილის ქორწილი არ გამომრჩენია. ეს ხომ შესანიშნავია. ვინ არის ეს ბედნიერი გოგო? ვინ? ძალიან სასაცილოა, მისტერ ნიუმენ. დეიდა პეგი, შენ ხარ? როგორ დაბერებულ ხარ? არა, მე ერთი სიტყვით ვიხუმრე. დედა. ბენის მეუღლე. კეთილი იყოს შენი მოსვლა ჩვენს ოჯახში. გმადლობთ. ერთად აღვნიშნოთ ეს საოცარი საღამო. Call me irresponsible, call me. შესანიშნავად გამოიყურები დედა. Look amazing. Oh, Michael. მაიკლ, რა დაგემართა ბავშვობის შემდეგ ჩემთვის არ გიკოცნია. ყველაზე კარგი დედა ხარ. ხო იცი რომ ასეა. ძვირფასო, ძალიან სასიამოვნოა. იცი მაიკლ, მამა შენს ძალიან უნდოდა რომ ამ დღეს მოსწრებოდა. ვიცი დედა. ხო. Okay. მიხარია აქ რომ ხარ. Me. მეც მიხარია ჩემო ბიჭო. ძალიან მიხარია. დღეს დიდებული დღეა, შეხედე. შეხედე რა მშვენიერია. დონა გამორჩეულად მიყვარს. რა იდიოტი ხარ რომ მიატოვე ამ საღამოს განწყობას არ გაგიფუჭებ, კარგი. მერე დაგლაპარაკები. კრისტინა? მაიკლ, რა დიდსულოვანი ხარ რომ ჩვენი შვილის თაფლობისთვის ხარჯი შენ გადაიხადე. ნამდვილად. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა. ბენის სოლი კარგი გოგო ჩანს. შეუწერებელია. ნამდვილი განძია. ალბათ ყველა გახსოვთ კრენბერის ეს სიმღერა. ჩვენი საყვარელი სიმღერა, არა? ბილ, წინააღმდეგი ხომ არ იქნები ჩემი შვილის ქორწილში ჩემს ყოფილ ქმარს რომ ვეცეკვო? სულაც არა. გმადლობ. ღამის 12 საათამდე დააბრუნე. კარგი ჩემპიონო. აუცილებლად ბილ. კარგი სასვალია მეგობარო. რატომაცვია ასეთი სასვალი? ისევ კარგი სურნელი გაქვს. ამდენი წლის შემდეგაც? ნუ. ბედნიერი ხარ? რა თქმა უნდა ბედნიერი ვარ. ჩემი შვილის ქორწილია. მაგას არ ვგულისხმობ. ბედნიერი ხარ ჩვენი ცხოვრების ასეთი დასასრულით. დასასრულით? ჯერ არ დასრულებულა. ისევ ის დონა ხარ. რა თქმა უნდა. That's Samantha. ეს სამანთაა? Hey, what are you doing? რას აკეთებ? Put a sweater on. სვიტერი შეიცვი. ყიარზე რამე მიიფარე. რა დაგემართა? I'm გეხმუბრე. just kidding. Hey, უბრალოდ it's not used to. ვერ ვეგუები იმას, რომ უკვე დიდი ხარ. იმის თქმა თუ გინდა რომ კარგად გამოვიყურები, დიდი მადლობა. Let's go get some cake. წამოდი, ტორტი ვჭამოთ. აბა ვნახოთ ვინ გაასწრებს მამა. გავიქცეთ. Dad? მამა? მაიკლ, ცუდად ხარ? ექიმს დაუძახეთ. ჩქარა ექიმი. მაიკლ. მაიკლ. მამა. მამა. იქ მხოლოდ შვრიის ფანტელია. რელიზი მომზადებულია სრულად ქოლმის მიერ. კიდევ ერთხელ ისე ყვებ და არტერია გაგისკდება. რატომ გამაფლანგვინე მთელი ცხოვრება? რატო? შენ ცხოვრებას შენვე ფლანგავდი, სანამ მე შენ ხვდებოდი. შენ თვით უნდა ერჩიე ასეთი ცხოვრება. არ მინდოდა ასეთი ცხოვრება. მინდოდა. პროდიუსერი, სცენარის ავტორი და რეჟისორი მაიკლ ნიუმენი. როგორც ჩანს, გინდოდა. გამარჯობა, გაიღვიძე. როგორ ხარ? უკეთესად ვარ, როცა ჩემთან ხარ. სამანტა 36 საათია აქ არის, ამბობდა საავადმყოფოდან არ წავალ, სანამ არ გაიღვიძებსო. რატომ არ დამტოვე? იმიტომ რომ მამა ჩემი ხარ. მეგონა ბილი იყო მამა შენი. ორი მამა მყავს. მათგან ერთ-ერთი შენ პირდა რომ 200 წელი იცოცხლებდა, გახსოვს? ორივეს სჭირდებათ გამოძინება, მე თვითმფრინავზე მაგვიანდება. ბიგ ბენი საქორწინო მოგზაურობაში მიდის? საქორწინო მოგზაურობა გადავდე. კენსინგტონის პროექტი საფრთხეშია და მის გადარჩენაზე უნდა ვიზრუნო. არა. მე და ჯული ყოველთვის შევძლევთ იტალიაში წასვლას, არა. არა უშავს. სოლს უსამართლოდ მოუექცევი. მამა მას კარგად ისმის, რომ საქმე ყველაფერზე მნიშვნელოვანია. ბოდიში, მაგრამ თქვენი წასვლის დროა, ავადმყოფს მოსვენება სჭირდება. კარგი, ნახვამდის მამა. ბენ. ბენ. ნახვამდის მამა. ბენ. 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 ეს მომაშორეთ. მოიცადე, თქვენთვის სიარული ჯერ არ შეიძლება. ჩემი შვილი უნდა ვნახო. არსად გაგიშვებთ. ახლავე დაწექით. ეს კოლინ ფარელია? სად? მაიკლ. ეს აპარატურა სიცოცხლეს გინარჩუნებს. ჩემს ბიჭს უნდა დაველაპარაკო. მაიკლ, შეჩერდი. არა. მაიკლ, ნუ ჩქარობ სიცოცხლის დამთავრებას. ბენ. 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 მამა, მამა. ღმერთო ჩემო. მამა, აქ როგორ მოხვდი? იშველეთ. მამა. იშველეთ. ბენ. ბენ. ოჯახი, ოჯახი. რა? ოჯახი, ოჯახი. პირველ რიგში. პირველ რიგში. ოჯახი პირველ რიგში. თაფლობისთვის, თაფლობისთვის. თაფლობისთვის. მიყვარხარ. სამანტა. სამანტა 200 წელი ვერ ვისასქვლე, მაგრამ მიყვარხარ. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ბილ, ბილ. მაპატიე. მაიკლ, დონას წერილი ჯიბეში გაქვს. In your pocket. დილითაც გეყვარები? სიცოცხლის ბოლომდე საყვარელო. წასვლის დროა. Where am I? სად ვარ? მაღაზიაში, საწოლი, აბაზანა და სხვა. საერთოდ, ვიყურებდით როგორ გეძინათ. როგორც ჩანს გიჟური სიზმარი ნახეთ. What? რა? აქ წვევა არ შეიძლება, მაგრამ ხანდახან მეც ვწვები ხოლმე. I'm back in. ისევ მაღაზიაში ვარ. I'm young. ახალგაზრდა ვარ. ისევ ახალგაზრდა ვარ. ვერ ვიტყოდი რომ ძალიან ახალგაზრდა ხართ, მე ვარ ახალგაზრდა. თქვენ 30-ს გადაცილებული იქნებით, არა, არა. ახლა ვიწყებ ცხოვრებას, მეგობარი გესმის? მეგობარი გჭირდება? მეგობარი? მე ვიქნები შენი მეგობარი. მე ვიქნები შენი მეგობარი. მე ვიქნები შენი მეგობარი. ღმერთო ჩემო. არის, არის, არის. ჩემი დანჯრეული მანქანა. ჩემო ჟანგიანო ჯართო როგორ მიყვარხარ. მამა, მამა, აქ ხარ? აქ ხარ? რა მოხდა? რა დაგემართა? არაფერი, არაფერი, ყველაფერი კარგადაა დედა, უბრალოდ მინდა გითხრათ რომ მიყვარხართ. გესმით მიყვარხარ, მეც მიყვარხარ. ძალიან მითხარი, როგორ აკეთებ იმ ფოკუსს, თორემ შეიძლება გავგიჟდე. ილუზიონისტი თავის ტაილოს არასდროს ამხელს, თუმცა თუ უფრო ხშირად დაგპატიჟებთ ადგილზე, ხოლაც მოდით ზეგანს. მოდით, როცა გაგიხარდებათ. გაჩერდით, თორემ ინფარქტი დამემართება. არა, მე მაქვს ინფარქტი. დედა, დიდი მადლობა რომ გამაჩინე. ვიცი ეს მტკივნეული იყო. ხო, მართალი ხარ საყვარელო, მაგრამ ძალიან გთხოვ, მარიხუანა აღარ მოწიო. მაგას ვერ შეგვირდები. Okay. მიდგა. I want. რა სიტყვი, ჰა? ჯერ მასაჟი გამეკეთე. Okay. მე კარგი, კარგი, მოდი დავიზიოთ. დედა, გაიღვიძე ქვემოთ რაღაც ხმაურია. რა ხდება? რა დაგემართა? მინდა გონება მოვიკრიბო. მთელი ღამე აქ ვზივარ, ვცდილობ მოვიფიქრო როგორ გავატარო 4 ივლისი ბუნებაში. შენ კი ამაში ხელს მიშლი. ფიქრისთვის დრო გჭირდება? იმაზე რატომ არ ფიქრობ, რომ ასეთი ხმაურია? ბლე ბლე ბლე. რა თქვი? ხო, არ მოგჩვენებია, თუ ასე გააგრძელებ, ერთი წელი სამსახურში აღარ წავალ და კიდევ 10 დასვენების დაგეგმა მომიწევს. ბედნიერი ხარ? ძველი შოკოლადი ხომ არ შეჭამე? ახლა ტუჩებს შეგიჭამ. ხდება? ბენ, როგორ მომენატრე? როგორ მომენატრე ჩემო ბიჭო? ხის სახლი უნდა დავამთავრო მომავალ უქმეებზე იდავიზინებთ, ერთად ვივარჯიშებთ, მაგრამ სპიდოს ვერ ჩავიცვამ. ლაშა! აჰა, შენც მოხვედი? რომ მოღროთ გადმოხვდა მიყვარხარ. ერთ დღეს ყველაზე ლამაზი გოგო გახდები, მაგრამ აუცილებელია რომ ტვინიც გქონდეს. ამიტომ ხვალიდან მათემატიკას შემეცადინებთ. მათემატიკა იცი? ვიცი რომ ასეთი სიტყვა არსებობს. კარგი ხო, დედა გამიცადინებს. ახლა კი დაიზინეთ, ხვალ ლაშქრობაში მივდივართ. დილინებისა მამა. საუკეთესო ლაშქრობა იქნება. სვიტერი ჩაიცვი და არ გაიხადო. კარგი მამა. სანდენს, ძაღლები ცოტა ხანს სიცოცხლობენ. ამიტომ ნამდვილ მეგობართან ისიამოვნე. აა, მიდი მასთან ცურა, მიდი. რას აკეთებ? რას აკეთებ? არა, არა. სანდენსთან მიდი. იქ სავიდან ანებე? მაღაზიაში მითხრეს მდედრიაო, ალბათ მომატყუეს. მთელი ღამე აქ უნდა იყო? რა იყო ეს ხომ? აღ გაგზნებს. მინდა 4 ივლისი სულთან ერთად აღვნიშნო. გავუკეთო მასაჟი და ვეცადო რომ ყველანაირად დავაკმაყოფილო. ხო, მაგრამ დღეს 2 ივლისია. მეტი უკეთესი. 2 ივლისს გილოცავ ძვირფასო. დავიწყე უქმეები გვექნება. მართლა? წავალ, პოკაჰონტასის კოსტიუმს ჩავიცვამ. ზემოთ დაგელოდები. მე იხ ამოვიდან. კარგი მამას უნდა დაურეკო, რომ ძველი კარავი წამოიღოს. მაიკლს. როგორც ვთქვი, კარგ ადამიანებს ზოგჯერ შანსი უნდა მისცე. ვიცი ამჯერად სწორად მოიქცევი. სიყვარულით, მორტი. პიესი. შენი ცოლის ფიგურაზე ისევ ვგიჟდები. კარგი, მორტი. ვის უნდა ბალიშები ჩხუბი?